ხელოვნებად მცოდნე და მსახიობი. მხატვარი. საკუთარ თავში მომწონს გულწრფელობა. მეცხრება ხშირად. არც ერთი არ მიყვარს სპორტი. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდა და მსახიობობა. კარგად მღეროდე. ჰობი ძალიან ბევრი ჰობი მაქვს და გააჩნია ხასიათი. შეიძლება იყოს მუსიკის კეთება, შეიძლება იყოს ხატვა. არასდროს დაუბრუნდები წარსულში. ვნანობ დაკარგულ დღეებს, ფუჭად განვლილს, ესე ვთქვათ, წლებს შეიძლება ითქვას. როდის 18 წლის ვიყავი. სიყვარული არის სასიამოვნო სისუსტე. ვარ. ეხლა ალბათ სიძლიერე. ეს სიტყვაც ყოველთვის მინდოდა. სხვადასხვა რამის თქმა შეიძლება მინდოდეს სხვა კონკრეტულ მოცემულობაში და არ ვიცი, არ მახსენდება. ესე დღეს პირდაპირ არ ვიცი რა უნდა. ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს არაზაზუნას დღეები, ანუ ჩვენი დღეები ერთმანეთს არ გავს, ძალიან საინტერესო და ესეთი უცნაური ერთმანეთს არ ამსგავსი დღეები გვაქვს. რომელი ერთი სავსეა სისვლელებით ჩემს ხორება. საუკეთესო რაც მაქვს ალბათ ადამიანებს ვენდობი. შეიძლება მინუსიც არის, მაგრამ მაინც ვენდობი, ალბათ მიყვარს ადამიანები. განვიცდი სიბნელეს ადამიანებში. არ მჯერა იმ სასწაულების, რომელსაც შენ არ გაუკეთებ პროვოცირებას. მინდა გავიცნო ბევრი საინტერესო ადამიანი, რომლისგანაც რაღაცებს ვისწავლი. არც ერთი საჭმელი არ მიყვარს, მაგრამ გემრიელ საჭმელს ამზადებ. ალბათ არასოდეს დაბრუნდე წარსულში. ჯერა რომ ხშირად ვიქნები კარგ განწყობაზე. არ არსებობს რთული პერიოდები, უბრალოდ ჩვენ ვამძაფრებთ. ანუ რთული პერიოდი შეიძლება იყოს რამოდენიმე საათი და მე ბედნიერება მომიდეს. თავი შეხვედრა ჩემს შვილთან. ოჯახი რაღაც იმედია. ბავშვობასთან ასოცირდება პირველი სიყვარული. და კურტ კობეინი მიყვარდა ძალიან. კივილი წარსულთან ასოცირდება ყოველთვის. მე მგონი უსირცხვილა. არ მახსენდება ახლა რომ უსირცხვილა. აა ალბათ შეიძლება მცხენია იმ სიტუაციაში მოხვედრა, შეიძლება რომ ადამიანს უნებლიეთ შეურაცხყოფა მივაყენი. ალბათ ამის შემთხვევა. რა ჩემ პროფესიის ადამიანმა ეგ არ უნდა თქვა, ისეთ რაღაცების ჩაცმა მიწევს, რომ მაგას ვერ ვიტყვი, რომ არასდროს არ ჩავიცი. ალბათ როდესაც თქვენი აზრები და ენერგეტიკა რაღაცნაირად ერთმანეთს ემთხვევა. ეს იქნება სექსუალური ადამიანი, ეს გაკუმირებული ვინმე ერთი ამყავს. ტელეფონი, ჩემი თავი. ტელეფონი, ჩანთა და ესამი რა იყოს? კლიპი. დილ არის რაღაც რეფრეში, სიახლე. ახალი რაღაცის დასაწყისი. კარგია, დილა მიყვარს. ყოველთვის ბავშვობას რო ვიხსენებ, ყოველთვის მახსენდება, როცა მარტო თამაშობ, ანუ რაღაც არ ვიყავი კომუნიკაბელური და ყოველთვის მახსენდება მე მარტო როგორ რაღაცებს თამაშობდი ბებოს გარდერობში. ო, ძალიან ბევრი ჭორები. ბოლო ჭორი. ხო, ვიღაც ძალიან მაგარი შეყვარებული მყავს უცხოელი. მომისაც არ ვიცნო. ხო, დეპრესია არის ყველაზე ცუდი რამე, რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს. არ მიყვარს დეპრესია. იმიტომ რომ ვარ დეპრესიული. სიკვდილის ცვალებადი. რა 100-ჯერ რომ მქონდეს ნათამაშები სპექტაკლის სცენაზე გასვლის წინ, მაინც ნერვიულობ ძალიან. აი, სანამ სცენას გადავაბიჯე. რაღაცნაირი თან თითქოს სასიამოვნოც არის ეს ნერვიულობა. სულ ნერვიულობ ყოველთვის, რაც არ უნდა იყოს. შესვლის წინ. შემდეგ არა, მე უკვე ყველაფერი ლაგდება. ჩემზე ამბობენ, რომ არის გაჩნია ვინ ამბობს, ვინც არ მიცნობს, ამბობს, რომ ვარ ძალიან სულელი, ალბათ, არ ვიცი. ვინც მიცნობს, ამბობენ, რომ ვარ ჭკვიანი. როდესაც ადამიანები არ იცნობენ მის თავს. ეს გულწრფელები არ არიან მის თავის მიმართ. ტერი გილიამს გამოვყოფდი,
ამეტებს. და ბევრი მყავს ესე არც გააჩნია ხასიათს, ვუდი ალენიც მიყვარს ძალიან სკორსეზე. საყვარელი ფილმები ძალიან ბევრია. ესე ერთი ბავშვობაში მქონდა უფრო ესე გამორჩეულად, რაღაც 1-2 რაღაც რო გიყვარს და ეხა ეს რაღაცები უფრო იცრება, შეიძლება ბევრი რამე მომწონდეს. ძალიან ბევრი მიზეზის გამო. ბოლოს ნანახი ფილმებიდან რაც მომეწონა, გამოყოფდი მარსელს. რაც არ უნდა გადამიხადონ, არ გავაკეთებ ისეთ როლს, რომელიც ეხება უახლოვეს პოლიტიკურ მოვლენებს. რაც ჩემ რეალობაში ხდება, არ მიყვარს. როდესაც სახეობები ერევიან პოლიტიკურ რაღაც მაგინაციებში. თუ გინდა იყოს ეს ფილმი. ეს ჩემი აზრია უბრალოდ. კაცეთ რო დაბადებულიყავი, ვიქნებოდი ან რეჟისორი, ან დიჯეი. ალბათ ისევ ქალი ვიქნებოდი, სახიობი. სადღაც რომში ვიცხოვრებდი. ალბათ ძალიან გაოცდებიან ჩემი მეგობრები, რომ გაიგონ, რომ მე ისევ მსურს გათხოვება. ვაფასებ საკუთარ თავში სწორად დაჯერებულ ადამიანს, რომელმაც მისი საქმე იცის ძალიან კარგად. გერმანიაში არის, ნუ ევროპის რომელიმე ნორმალურ ქვეყანაში ალბათ. ნუ საქართველოსიც რო დავიბადე, მე არ მომბობ, რომ აურატო ცხოვრობ საქართველოში. ვიქნებოდი ციგნის გმირი, რემედიოსი ვიქნებოდი, მარტოობისას წლიდა. დოროთეაც ვიქნებოდი. რა, ბევრი გმირი ვიქნებოდი. ფართოხრის გოგონაც ვიქნებოდი. სხვებისგან შეიძლება იმით გავსხავდები, რომ ხშირად იმას ვაკეთებ, რაც მინდა და რაც ვფიქრობ, რომ გულწრფელია ჩემიდან გამომდინარე. ოღონდ რა თქმა უნდა, სხვა არ უნდა დაეზიანო ამით. დაუბრუნდებოდი პირველ საუკუნეში ძალიან მინდა, ანუ მოვეს რომ იმ პერიოდს, როცა იესო ცხოვრობდა და გავიცნობდი სიამონები. ჩემთვის წარმატება დაიწყო, როცა დავიბადე უკვე. ნიჭიერი ადამიანი.